ანსამში ახლა ჩვენ სოლისტები ყავს, კარგი შეძლებული სოლისტები, რომელსაც შეუძლიათ მესხური სიმღერები ლამაზად შევასრულოთ და გავიტანოთ კონცერტები გვაქვს. ახლა ახლო მომვალი ფუძეობა არის, არდგენზე ვიყავით. არის ძველი გამონათქვამების სიტყვებზე აგებული, რომელიც უფრო სწორედ აი ფერხულიდან ფერხული უფრო მესხო ფერხულიდან წარმოიშვება ტექსტი და ტექსტუალურადაც ვაწყობთ და სიმღერითაც და არის საცეკვაოც. მესხურებს უფრო ადგილობრივ როცა არის ესეთი საერთაშორისო ფესტივალები, აი მაშინ ვიც გავდივართ მისი რეპერტუარით, მესხურ სიმღერების რეპერტუარი გაგვაქვს ყოველთვის აუცილებელია და ჩვენც ვასრულებთ ძალიან კარგად. ალბათ ეს ისევ ის სიყვარულია იმ ტრადიციების, იმ მუსიკისადმი, იმ მივიწყებული ჰანგებისადმი სიყვარულმა შეკრება თითოეულ თაგანი. ჩვენ რომელიც აგერ ვემსახურებით ესე ლამაზად ამ მესხურ ფოლკლორს. არაერთი მესხური მივიწყებული სიმღერა აღვადგინეთ, ჩვენ არა პირიქით უფრო გავიხსენეთ ეს მივიწყებული სიმღერები და შევეცადეთ რომ სწორედ გადმოგვეცა მოსახლეობისთვის. მე ვთვლი, რომ საკმაოდ პოპულარულია, არაერთ ფესტივალებში გვაქვს მონაწილეობა მიღებული, არაერთი ჩაწერა მომხდარა ჩვენი სიმღერების. ჩვენი ძირითადი ნაბიჯები არის მესხური ფოლკლორის პოპულარიზაცია და ამ სიმღერების რეალობაში გადმოცემა და გადმოტანა. სიმღერით ჩვენ ქართულ სიმღერებს, თითქმის ყველა სიმღერას ვღერევართ, რაც კი გულს ემღერება.